მოგესალმებით ეთერში ახალი 6-ე თორნიკე კვერენჩხილაძესთან ერთად. Coaliția Cartului Oțnebi Zahmeti Shtabis Uprosi Zakaria Kinklaze Ahmetis Poliția și Dakit Hwaze Imkopeba Kinklaze Coaliției Sopisi Dan Samartal Dan Tsaweb Madris Pirvel Saadze Zaiguanes. Arsebul informații Kinklaze Poliția și Gamge Obistana Pshomul Mapata Suha Shulma Uchivla Romel Tanas Cartului Oțnebi Zers Shela Parakeba Movida. Ojahit Zevrebi Momptar Zakaria Kinklaze Politicur Sakmiero Basuka Ushreben Paktan Daka Ushrebit Poliția și Comentar Saraketeben. Iisus se gânga și oara pe era copilă ei. Au ce manca ne-a gubat ce revoli. Când l-a zis acromi, mi-a dat asta, oara gada e gane bine manca. Am și om zgol mă gândi, visi manca la ceho. Cer oare gans ca dar gada va gane. Mere gide, ro, utro, gada va gane, ara e să tcuni, adgili e să aris, opisi să adgili da, da, una gavo ce ro manca. Am izgolit și se mă da, e scoveti, Ateha, raz, corelea ce vili. Utie ce la parake mistros, odnav zidmeti sau barigo, i ce ule briv, da, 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 raz, colaze, sa interesua, urmustat, metrși, i o poliția. Arcerti mulțumi ar copila, urmustat, metrși, ari poliția, da, tuki magalita, tikne, voda, raime, ise, ti saganga și undu mare uba, poliția au cile brat, ca sem de mat pas. Mohta spirulic și ucau și politica, picrobesaris provocația, într-o pactă, bizuzamazem od metrole. Poliția am cartulii oțnevi zahal kalakis opisis me patrone Gheorghi Mkhchianits daakava, rogorc coaliției წევრმა Gheorghi Shvaniem განაცხადა სამართალ დამცავები დაკავებულს გაქირავებული შენობის უკანონო პრივატიზებას ედავებიან. Shvaniem ინფორმაციით ოფისის გაქირავებამდე Mkhchianis მისამართით ადგილი ჰქონდა მუქარას Gheorghi Mkhchianis სამართალ დამცავებმა წუხელ დაახლოებით 11 საათზე დააკავეს. Როგორც Gheorghi Shvani აცხადებს დაკავებული ამ დროისთვის ახალ ქალაქის პოლიციის განყოფილებაში იმყოფება და მისთვის ბრალი ჯერ არ წაუყენებიათ. Tbilisi Dinamos da Sabchota Kavshiris Nakrebis eks-forwardis Ramaz Shengelias Samokhalako Panashvidis Sportis Sasakhleshi 12 saatidan mimdinareobda samzimris gamosakhatat Sportis Sasakhleshi veterani pheghburtelebi politikosebi da rigiti mokhalakheebi sheigriben. Legendaruli kartveli pheghburtelis ojakhs samzimari koalitsia kartuli otsnebis liderma Bidzina Ivanishvilmas gamouchada. Ivanishvili Samokhalako Panashvidze Maya Panjikidzestan da Kakhi Kaladzestan ertad mevida. Ramaz Shengelia 21 ივნის 55 წლის ასაკში გულის შეტევით გარდაიცვალა. Გასული საუკუნის 70-80-იან წლებში თბილისის დინამოს მიერ მოპოვებულ წარმატებებში რამაზ შენგელიამ დიდი წვლილი შეიტანა. Იგი ორჯერ საბჭოთა კავშირის საუკეთესო ფეხბურთელად აღიარეს. Შენგელია დღემდე ფეხბურთის ფედერაციის საპატიო ვიცე-პრეზიდენტი იყო. ქართველი ფეხბურთელი საბურთალოს პანთეონში დაკრძალეს. Წლების თაობას ვინც უყურებს და მის შემოქმედებას, სიმართლე უნდა ვთქვა, რომ ის გოლებზე აღვიზარდეთ, უყურებდით მან და არა მარტო ქართული ფეხბურთის, არამედ ამ ქვეყნისთვის ძალიან დიდი დანაკლისი არის და დანაკარგი არის. ეს იყო ბრწყინვალე ადამიანი, ძალიან ძლიერი სპორტსმენი. ძალიან განვიცდი და ძალიან მძიმე თავი, ისე როგორც მთელი საქართველოს და მთელ საქართველოს ინტერესს. Მოთანაბრძნო, რომ ესეთი კარგი ფეხბურთელი დაგვარგეთ შემდეგს. Საქართველოს დღეს ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის დელეგაცია ეწვია ვიზიტის. Მიზანია საქართველოში 2012 წლის ოქტომბერში დაგეგმილი საპარლამენტო არჩევნების წინ ქვეყანაში არსებული გარემოს შეფასება. NDI-ის დელეგაცია შეხვედრებს პოლიტიკოსებთან, მედიის და საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლებთან გამართავს. დელეგაცია მუშაობას 29 ივნისს დაასრულებს, რის შემდეგაც წინასაარჩევნო გარემოს შეფასების ძირითადი დასკვნებით პრესკონფერენციაზე გამოაქვეყნებს შედეგებს. Ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის შეფასებით ČPS Global Contact Consulting-ის საკუთრების დაყადაღება კანონ დარღვევით მოხდა. Ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში მიიჩნევენ, რომ სახელმწიფო საკითხია ვალდებულება გაატაროს ეფექტური ღონისძიებები დანაშაულთან ბრძოლის კუთხით. თუმცა აღნიშნული პროცესი უნდა წარიმართოს სამართლიანობის პრინციპისა და კანონის მოთხოვნათა დაცვით. მათივე შეფასებით სახელმწიფო ვალდებულია განსაკუთრებული სიფრთხილე გამოიჩინოს, როდესაც შეზღუდვები ვრცელდება მედიის სფეროზე. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში მიიჩნევენ, რომ ვინაიდან საქმის წარმოება დაწყებულია ამომრჩევლის მოსყიდვის ფაქტზე და არ არსებობს ბრალდებული პირი, როგორც დანაშაულის ჩამდენი სუბიექტი, სასამართლოს მიერ გამოტანილი განჩინება ქონებაზე ყადაღის დადების შესახებ წარმოადგენს საპროცესო კანონმდებლობის დარღვევას.
კონკურენციისა და სახელმწიფო შესყიდვების სააგენტომ კომპანია Stereo Plus-ი შავსიაში შეიყვანა. სააგენტოს ვებგვერდზე კომპანიის შავსიაში რეგისტრაციის მიზეზად სახელმწიფო შესყიდვის შესახებ ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების არასრულად შესრულებაა დასახელებული. სააგენტოს ინფორმაციით Stereo Plus-მა აჭარის მთავრობის საქველუწყებო დაწესებულება ტელევიზიისა და რადიო მაუწყებლობის დეპარტამენტს სათანადო მომსახურება ვერ გაუწია. შავსიაში შესვლის გამო შეფეს Stereo Plus-ი ერთი წლის განმავლობაში ტენდერებში მონაწილეობას ვეღარ მიიღებს. Შემდეგ, როცა ჩამოვარეს Stereo Plus-ი, იმენ დაზიანება ახლა დღემდე ვერავინ მივართ მაგის გაკეთებას. სარელო ქსელი და დაზიანებულია ეს შიგნით სისტემებში ნაწილი, როგორც ისეთ მოიპარეს კომპიუტერები, რაღაც კოდები წარმებულია. როგორც ისე მდგომარეობაში ვარ, ცხადია, რომ ვერ იმას ვიზარდით, მაგრამ მედია ეხლა ეს რო სხვა ორგანიზაცია ყოფილიყო, არ გამიგვერდებოდა და იმის მაგივრად გვერდში დაგიდგეს რაღაცა იმასაკენას ჯარინები დაუკისრებია ჩვენთვის და რაღაც შესყიდვების შავსიებში შევიყვანილოთ და ასე შემდეგ. მხოლოდ და მხოლოდ სასამართლოები, მხოლოდ და მხოლოდ ბოლოში გამოჩნდება ალბათ ამ ჯარიმასაც რასაც გამოკისრებენ, ესეც ზარავი იქნება ჩვენთვის და საერთო ზარავის სიაში მოვიგულისხმოთ. Controlul spălatis partidelor financiare monitorizează samsahuri politicuri partidele bisedne fizicuri pire bismer găcete bulișe motivul obi bise savlasit crepsulogort controlul spălatis cantrade băși agnishnuli pirvelai tabze utreba ozdat formeti financiare operații scanoniere bascamoi clubs monitorizează procesi pirvelai tabze camuflindeba șemotivul ta garco uli categoria romantă dasa bute buba damate bit camuclubas stagiroips. მართლმადიდებელი ეკლესია დღეს წმინდა მოციქულების ბართლომესა და ბარნაბას ხსენების დღეს აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით უწმიდესმა და უნიტარესმა ილია მეორემ სამების საკათედრო ტაძარში წირვა აღავლინა. პატრიარქის კურთხევით 24 ივლისი ახალგაზრდობის დღედ გამოცხადდა. ილია მეორემ წირვის დასრულების შემდეგ ახალგაზრდული მოძრაობა დავითიანი დაოცა და ახალგაზრდობის დღე ოფიციალურად აკურთხა. კვირის განმავლობაში ახალგაზრდობის დღისადმი მიზნული კულტურული ღონისძიებები გაიმართება. წირვის დასრულების შემდეგ პატრიარქმა მრევლი დაოცა და იქადაგა. სამებაში კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი ოჯახის წევრებთან ერთად იმყოფებოდა. ახალგაზრდობა ეს უდიდესი ძალა და ეს უდიდესი ძალა უნდა იყოს გამოყენებული სასიკეთოდ, უნდა იყოს გამოყენებული ჩვენი ქვეყნის ყოველი ოჯახის საკეთილ დღეოდ. დღეს ძალიან მადლიანი დღეა, დღეს უწმინდესმა დალოცა ზოგადად ახალგაზრდობა. ძალიან გახარებულები ვართ, მე მთელი ახალგაზრდობის სახელით შემიძლია ვისაუბრო და ეს მადლი, რაც უწმინდესმა დღეს ჩვენ გადმოგცა, გავყვება მთელი ცხოვრების განმავლობაში. ჩვენ აუცილებლად გავითვალისწინებთ მისი უწმინდესების რჩევებს. ესეთი დღე არ ხშირი არ არის, თუმცა თავად ბაზარი კიბულოცავს, იმიტომ რომ აი ბავშვებსაც შეატყობს სახელზე, როგორი მოყოლებები გახარებულები არიან. ყველა დიდხანს უკვე ელოდებოდა ამას, ვიცოდით ერთი თვით ადრე, რომ ეს დღე იგეგმებოდა და ამ შემთხვევაში ახალგაზრდა ქრისტიან დემოკრატებმა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე, მნიშვნელოვანი დღესასწაული. პატრიარქის ძალიან საინტერესო და ცხადია ჩვენთვის მისაღები ინიციატივა, რომ დღევანდელი დღე ივნისის ბოლო კვირა გამოცხადდეს ახალგაზრდობის დღედ. ეს ნიშნავს იმას, რომ მისი უწმინდესობა ყოველთვის უდიდეს მნიშვნელობას ანიჭებდა და ანიჭებს ახალგაზრდობას. ბალტიმორში მოკლული ქართველის ბეკა ზარდიაშვილის ხედარი დღეს ნიუ-იორკის მართლმადიდებლურ ეკლესიაში გადაასვენეს, სადაც მას პანაშვიც გადაუხდიან. ზარდიაშვილის ოჯახის წევრების განცხადებით მას სამშობლოში 27 ივნისს გადმოასვენებენ. გადმოსვენების ხარჯებს სახელმწიფო დაფარავს. 23 წლის ქართველი რამდენიმე დღის წინ თანამშრომელმა მოკლა. მკვლელობის ზუსტი მოტივი ჯერჯერობით უცნობია. წინასწარი ინფორმაციით მათ შორის შელაპარაკება მოხდა, რის გამოც ზარდიაშვილს მან სამი ჭრილობა მიაყენა. ეჭვმიტანილი პოლიცია მკვლელობიდან რამდენიმე საათში დააგავა. თუ ბიძინა ივანიშვილის ქართული ოცნება ქართული პროექტია, მაშინ ჩვენთან ყველაფერი კარგადაა, მაგრამ თუ ქართულ ოცნებას მოსკოვური ფესვები აქვს და პოსტსაარჩევნო პროექტია, გართულებები იქნება. ეს განცხადება საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა გრიგოლ ვაშაძემ უკრაინული მედიისთვის მიცემულ საგაზეთო ინტერვიუში გააკეთა. ვაშაძის განცხადებით საქართველოში არჩევნები ნებისმიერ შემთხვევაში სამაგალითოდ ჩატარდება. უკრაინულ გაზეთთან ვაშაძემ რუსეთზეც ისაუბრა. საქართველოს პირველი დიპლომატის განცხადებით საყოველთაოდ აღიარებული ნორმების დაცვის შემთხვევაში რუსეთ საქართველოზე კეთილი მეზობელი არ იყოლება.
საქართველოში რეგისტრირებულ უცხო ქვეყნის მოქალაქეულ ტოლვილთა ყოველწლიური სავალდებულო რეგისტრაცია ხვალიდან დაიწყება. Რეგისტრაცია ტოლვილთა და ჰუმანიტარული სტატუსების შესახებ მინისტრ კობასუბელიანის ბრძანების შესაბამისად ხორციელდება. ტოლვილის სტატუსის მქონე პირები, რომლებიც საპატიო მიზეზით დადგენილ ბადებში რეგისტრაციას ვერ გაივლიან, 2012 წლის 1 აგვისტოდან 31 აგვისტოს ჩათვლით სამინისტროში უნდა მივიდნენ. Karelis raionში ძლიერი წვიმის შედეგად არხი ადიდა და საცხოვრებელი სახლები დატბორა. Მოვარდნილმა ნიაღვარმა ყველაზე მეტად სტალინისა და წერეთლის ქუჩების მცხოვრებლები დააზარალა. Ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები შემთხვევის ადგილზე არ მისულან. Პირამი გაგვაჩნდა მოსავალიც გაგიფიშა 20 ასიანზე. Ბადლები წვით გაიყოს. Რა გქონდათ ამ სარდაფში? Სარდაფში ყველა ფილი, ქატო, წიწილები და მეხოცა და საქველმოქმედო ფონდ ატუს ზუგდიდისა და ცაიშის ეპარქია სოფელ ნარაზენში ეკლესიის სამშენებლო სამუშაოების გაგრძელების უფლებას არ აძლევს. ატუმ ეკლესიის სამშენებლო სამუშაოები ერთი კვირის წინ მას შემდეგ დაიწყო, რაც საპატრიარქოსგან ჯგუფმა ქართულ სამუშაოების დასრულების თაობაზე წერილი მიიღო. ვაცხადო, რომ ნარაზენის ტაძრის სამშენებლოში იყო კორექტურა შესატანი გუმბათთან დაკავშირებით, ხოლო მშენებლები, როგორც ჩვენ გადმოგვცეს, ძალიან ჩქარობენ, ცდილობენ, რომ რაღაც თითნებურად დააჩქარონ, დაამთავრონ ეს ტაძარი. მარნეულის სოფლებს ქელასოსა და ამბაროვკას 20 დღეა სარწყავი წყალი არ მიეწოდება, წყლის გარეშე დარჩენილ სოფლებში მოსავალი ნადგურდება. უწყლობით შეწუხებული ადგილობრივი მოსახლეობა პრობლემის მოგვარებას ქვემო ქართლის გუბერნატორ დავით კირკიდაძის განიცხობს. Ოც ფსმატრელი. Ვერ გავდით თესლებს, ვუვლიდით, მუშაობდით მთელი ოჯახით. აი შეხედეთ, ამის დარგვა შეიძლება მიწაზე, არ შეიძლება. გაფუჭდა, ჩვენი შრომა წყალში ჩაიყარა. ჩვენ თანხა სახელმწიფოსაც გადაუხადეთ, მაგრამ წყალი მაინც არ არის. სულიად სამართლიანი პრეტენზია მათ მიმართ, ჩვენ დღეს შევხვდით აღნიშნულ მოსახლეობას, შევხვდით აბელიორაციის ხალხს, ვინც ამ რეგულირებას უკეთებს აღნიშნულ პრობლემას და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ დღის განმავლობაში შევესწრებით, რომ ნაწლებული მაინც მოვაგროვოთ ეს პრობლემა, თორემ საერთო ჯამში ეს პრობლემა გადასაწყვეტია, დღეს ვერ გადასწყვეტება და ვფიქრობთ, რომ მომავალთვისაც ეს პრობლემა აღარ იქნება ამსახურებით. ანაკლიაში ქართველმა ახალგაზრდებმა აფხაზი ხალხისადმი მიძღვნილი აქცია გამართეს. ახალგაზრული მოძრაობის ჩაერთეს ინიციატივით თბილისელმა და ზუგდიდელმა ახალგაზრდებმა აფხაზ თანატოლებს გაერთიანების სურვილით ქართულ და აფხაზურ ენებზე მიმართეს. აქციის ორგანიზატორებმა ზღვაში ბუშტები გაუშვეს წარწერით „ჩვენ კარგად ვართ თქვენ“. ღონისძიება თეატრალიზებული იყო, მასში 200-მდე ქართველი ახალგაზრდა მონაწილეობდა. აქცია მიზნად აფხაზ თანატოლებთან დაახლოებას ისახავს. ჩვენ გვინდა გაუგზავნოთ აფხაზ ხალხს მესიჯი იმის შესახებ, რომ გავერთიანდეთ და ვიცხოვროთ ერთად და დავივიწყოთ ის ყველა წენა, რაც ჩვენ შორის იყო. საკმაოდ ბევრნი ვიყავით, იყვნენ არასამთავრობო ორგანიზაცია, მაგრამ სტუდენტები ჩემი სასწავლო უნივერსიტეტიდან იყო ხოდამხოდ 25 ბავშვი. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობ. ცირის შეერაღებული ძალების მიერ თურქული ავიაგამანადგურებლის ჩამოგდების ინციდენტზე 26 ივნის ნატოს საბჭოს საგანგებოს ხდომა გაიმართება. ალიანსის წევრებთან კონსულტაციის გამართვა ოფიციალურმა ანკარამ ორგანიზაციის წესდების საფუძველზე მოითხოვა. თურქეთის საგარეო უწყების ხელმძღვანელის განცხადებით, ცირის საჰაერო თავდაცვის ძალებმა თურქული გამანადგურებელი მაშინ ჩამოაგდეს, როდესაც ის საერთაშორისო საჰაერო სივრცეში დაფრინავდა. პარალელურად ხმელთაშუა ზღვაში სირიისა და თურქეთის სამხედრო საზღვაო ძალების ერთობლივი სამძებრო სამუშაოები გრძელდება. Ორი თურქი პილოტის ბედი ამ დრონზე გაურკვეველია. თვითფრინავი შეუიარაღებელი იყო. სახიფათო მისიაზე გაგზავნილი მოიერიშეები კი ასე არ დაფრინავენ. შეიარაღების გარეშე ფრენები მხოლოდ წვრთნებისა და სასწავლო ცდების დროს სრულდება. თვითფრინავების იდენტურობა კი ასეთ შემთხვევებში დაფარული არ არის. ჩვენი ავიაგამანადგურებელი სასწავლო ფრენას ახორციელებდა და არანაირ საიდუმლო დავალებას არ ასრულებდა. საბრძოლო ვერტმფრენებით დატვირთული რუსული ხომალდი ალაიდი მურმანსკის პორტში დაბრუნდა. ხომალდი შოტლანდიის სანაპიროდან უკან დააბრუნეს. ბრიტანულმა სადაზღვევო კომპანიამ რუსულ ხომალდს დაზღვევის ხელშეკრულება მას შემდეგ გაუქმა, რაც მიიღო შეტყობინება, რომ ბორძე სირიისთვის განკუთვნილი მი-25 ტიპის საბრძოლო ვერტმფრენები იყო. მურმანსკის პორტში ხომალდზე კუირასაოს დროშას რუსული დროში შეცვლიან და მას კვლავ სირიაში გააგზავნიან.
Egipte saprezidentul arcevne bis opiția urșe de gebis Molodinșia, centralul masa arcevne comisiam, cuvernis, ahali prezidentii ramdeni mesa arcevne gamuascados. Prezidentul bis orive candidat is pardam cerebim, teli, hamis gamuloba și pairoși în ce grebulebi. Ahmed Chapiki da Mohamed Morsit stau zgamar jubulat meșneven. Mubarakis opilim taurubis metaurma Ahmed Chapik ma Facebook is tau izgurze, tau egiptis prezidenta tugue gamuascada. Ubeduri შემთხვევა კანადაში ქალაქ Elliot Lake-ში ორსართულიანი სავაჭრო ცენტრის სახურავი ჩამოინგრა. Ინციდენტის შედეგად 4 ადამიანი დაშავდა, თუმცა მაშველები არ გამორიცხავენ, რომ ნანგრევებში ხალხი კიდევ იყოს. უსაფრთხოების მიზნით შენობაში ელექტროენერგია გამორთეს, დროულად მოხდა სავაჭრო ცენტრის პერსონალისა და ვიზიტორების ევაკუაცია. შენობის სახურავზე ავტომობილების ღია სადგომი იყო განლაგებული, კონსტრუქციამ სავარაუდოდ სიმძიმეს ვერ გაუძლო. Tel Avivში demonstrantებსა და პოლიციას შორის შეტაკება მოხდა. Სოციალური თანასწორობის მოთხოვნით ქალაქის ცენტრალურ ქუჩებში ასობით ადამიანი გამოვიდა. Დემონსტრანტების გაღიზიანება ერთ-ერთი დაპატიმრების დროს აქტივისტის დაშავებამ გამოიწვია. Ამბოხებულებმა ბანკის შენობები დაარბიეს, ხმაური Tel Avivში მთელი ღამის განმავლობაში გრძელდებოდა. Სამართალ დამცავებმა 80-ზე მეტი დემონსტრანტი დააგავეს. Parizis, ce mogare și Iran elebis mașta buri acția conferenția Gaimarta Iranis. Țin am de gobis, erom lui Sab, ce osmir organize buhoni zie baze de asta strebat Europis, spada spacala Kidan Ahmad din Jadis regimis, moți în am de gheat obit atasi activistii Chavida. Isin Iran și politicului țului lebebis miznit sa eta șorso, sa zoga doi baste Iran ze zețolis gadli rebiske moți odebel. Toni zie baze mitro ustum repșorii sirne în Americeli senatori Robert, Toricelli da New Yorkis opili meri Rudy Giuliani. Iranis regimii, cu alapers gaketeps, imistuis rom ceni mod cu ebis zid, virtual program aze mușa oba gaketelus. Eski aramartom, telc regions, aramet soplios at saptre supnis. Soplioșim și dobistuis, Iran și ahali regimii a saciro. Iran el mahal, matavis uplebis gamuk eneba unda șezlus. Tidi Britanetis ჩრდილოეთ ნაწილში წყალდიდობა ებრძვიან სტიქია ორკვირიანმა გადაუღებელმა წვიმამ გამოიწვია. Განსაკუთრებით ლანკაშირი და დასავლეთ იორკიში დაზარალდა. Დატბორილია 500-მდე საცხოვრებელი სახლი. სტიქიის ზონიდან მოსახლეობის ევაკუაცია მიმდინარეობს. ადგილობრივი მცხოვრებლები ხელისუფლებას უმოქმედობაში ადანაშაულებენ. მეტეოროლოგების პროგნოზით უამინდობა კიდევ ერთ კვირა გაგრძელდება. Premiera Multipulti Samqaros teatrshi shemetsnebiti khasiatis spektakls rejisori Gocha Khvichialgaps. Pjesa Tsiteli Qviteli Mtsvane mozardebitvisa gatsvlili da patara maqurebel sagza usaptqobis tseseps phiaruli formobit gadastsims. Ანუ იდეა გაგვიჩნდა ხნის წინ რომ გავკეთებინა მსგავსი სპექტაკლი საგზაო წესებზე და შემ ქალბატონ ირმა მალაციძეს დავაწერნეთ პიესა. კი არის ისე უფრო დამრიგებლური სპექტაკლი და არის ძალიან მხიარული. Არის ორი ჯამბაზი რომელმაც არაფერი არ იცის, მართლაც მოწმობა თუ საჭიროა ისიც არ იცის, როცა მანქანას ატარებს და ყველაფერს სწავლობთ ეხლა. Პირველი ფრანგული კვირეული კავკასიაში სიმონ ჯანაშიას სახელობის ისტორიის მუზეუმში რამდენიმე დღეა ბიზნეს კომპანიების გამოფენა მიმდინარეობს. ღონისძიებაზე წარმოდგენილია ახალი ფრანგული ბრენდი, რომელიც მალე ქართულ ბაზარზე შემოვა. გამოფენაზე დამთვალიერებელს შეუძლია ასევე იხილოს ქართველი და ფრანგი ხელოვანების ფოტოები და ნახატები. დღევანდელი ღონისძიებები ფრანგი შემზარეულის მასტერკლასები დასრულდება ფრანგული კვირეული თბილისში ხვალ დაიხურება. 15-მდე კომპანია გამოფენილი, არის სატრანსპორტო კომპანიები, პრომეთეა ვოიაჟი, მაგალითად, რომელიც არის ტურისტული კომპანია, მონტენაპოლეონი, რომელიც არის ტანსაცმლის კომპანია, კარფური, რომელიც პირველად შემოვიდა საქართველოში, არის მსოფლიო მასშტაბის ჰიპერმარკეტების ქსელი. As you know, we are going to open the store in a few weeks. Ეს კვირეული შესანიშნავი შესაძლებლობაა ჩვენთვის, რომ ქართველ მომხმარებელს გავაცნოთ პროდუქტი. Ძალიან მიხარია, რომ დღეს აქ ბევრი დამთვალიერებელია და ისინი აგემოვნებენ ქართულ ფრანგულ პროდუქტს, რომელიც ჩვენ სუპერმარკეტში გაიყიდება. Ამ დროისთვის სულ ეს იყო პირდაპირ ეთერში დღის მთავარი საინფორმაციო გამოშვები, ზუსტად 9 საათზე დავბრუნდებით დროებით.